Ani Janușaitit es burusit moțul imclelobi sakme. Titi romși saici ovitareba și dagupuli tormetit lis gogonas deda. Savaraudo damna șauis pot orobot tavada cu nepsta ampirovne baza informații smimț odebels pulat gildo spirdeba. Ojahim tavarahtan, oibaron pot oroboti procuratura sakmis masaleb și ucă samituia augstumța. Amdrom de reagire bar copila. Și gahtenept gogona ramdenime twist in ramit, titi romși gaucinar da meore dresc eis dagupuli boves. Expertizist Ascunis Mihedui Tarasrul Slovan Schelze, odzdeț hramet idazie nebrahkonda maciori, zahenish neboda, sishnaș rentebi. Irakli Bahtadze Saubra, Saic Ovitare Bashidahu Puligogonas, Deida Stahla, Ishemoguert, Deba, Birda, Pireterši. Irakli Risa Puzolze, Šedgais, Potorobot, Ida Ramolodini, Aktočahši. Tormetit Lisani, Sakmis Masaleb și Ukwe Boram, Denimetu Jarat, Deus Potorobotis Gamo Sahuleba, Tumca Androis Gamo, Bashi Sagamo Zebauts Habis, Tanam Šomlis, Armo Uhtenia, Česaba Misi Identificireba, Misatvis Romo Muhtariko, Savaraudom Kulelis Identificireba, da Misi Dakaoba, Skolis Mosaulis, Ojahis Rum, Dobloba Sutshadebs, Sagamo Zebauts Habis, Tanam Šomlis, Radganistini Amboberum, Androis Gamo, Bashi Prokuratura Zara Perigau Ketebia, Misatvis Rom Daek Aubinat, Tormetit Lis Mozardis. Კვლევობისთვის სავარაუდო დამნაშავე პირი. Ამის შემდგომ უკვე იძულებული გახდა სკოლის მოსწავლის დედა, რომ სოციალურ ქსელში გამოეხვეყნებინა ფოტორობოტის გამოსახულება და თავად საზოგადოებას მოუწოდა დახმარებისთვის. Ამ საქმეში არაერთი ბუნდოვანი გარემოება არსებობს მას შემდეგ, რაც თავად საგამოძიებო უწყებამ დაიწყო გამოძიება, როგორც თავდაპირველ ეტაპზე გახდა ცნობილი. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ამტკიცებდა, რომ ეს იყო უბედური შემთხვევა და არა მკვლელობა, თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ საქმის მასალა ალებში არდევს ის მთავარი მტკიცებულებები, რომლის მიხედვითაც შესაძლოა მომხდარიყო სავარაუდო მკვლელის იდენტიფიცირება. Ამის გამოც ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ერთ-ერთი თანამშრომელიც იყო დაკავებული, რომელსაც ედავებოდნენ მტკიცებულებების განადგურებას. Თავად ოჯახი საგამოძიებო უწყებას სრულ უნდობლობას უცხადებს, ისინი ამბობენ და მოითხოვენ იმას, რომ საქმის მასალები და ეს ფოტორობოტი გადაეგზავნოს FBI-ს იმისათვის, რომ მოხდეს დროული და ეფექტური გამოძიება. Როგორც გაირკვა გენერალური პროკურორი შოთაძე, თანახმა, რომ უახლოეს პერიოდში შეხვდეს თავად დაზარალებულ ოჯახს და მიაწოდოს დეტალური ინფორმაცია. ბუნებრივია, უცნობია რა აქვს სათქმელი თავად მთავარ პროკურორს შოთაძეს 12 წლის ანის ოჯახთან, თუმცა ისინი ეოდებიან ამ შეხვედრას და ბუნებრივია, სწორედ ამ შეხვედრის დასრულების შემდგომ გახდება უფრო მეტი დეტალი ცნობილი. Როგორც გითხარით, ფოტორობოტის გამოსახულება 12 წლის ანის დედამ სოციალურ ქსელში თავადვე გამოაქვეყნა და ის ამბობს და მოუწოდებს საზოგადოებას, რომ მიაწოდონ დეტალური ინფორმაცია, თუ ეს ადამიანი მათ საზოგადოების რომელიმე წარმომადგენელს ოდესმე მაინც შეხვედრია და ის ფულად ჯილდოსაც კი აკისრებს ამით სვის. ბუნებრივია, ეს ინფორმაცია იქნება კონფიდენციალური იმ შემთხვევაში, თუ საზოგადოება მიაწვდის დეტალურ ინფორმაციას 12 წლის სავარაუდოდ მოკვლული ანის ოჯახს დეტალურ ინფორმაციას ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Ეს იყო ჩემი დაჟინებული მოთხოვნა და ჩვენი ოჯახის დაჟინებული მოთხოვნა. თვითმხილველები, ვის მიხედვითაც არის შედგენილი, მზად იყვნენ, რომ ეთანამშრომლად, უბრალოდ არ ხერხდებოდა მანამდე რაღაც ვერა და ვერ მოხერხდა. Რომ არ ყოფილიყო ის ზღაპრები, რომ თქვენი შვილი სუკმა დაახრჩო და თვითონაც არ ჯეროდათ ამ ზღაპრებს და ანდა ძაღლმა შეაშინა და ბავშვი იქ შევარდა და გადაწყვიტა პირი არ გააღოს და პირ დაკეტილმა აღებინოს, მაშინ უკვე ნაპოვნი იქნებოდა ის პიროვნება. ჩემ შვილს აქ მრავლობითი დაზიანება, ჯამში არის 29 დაზიანება. მათ შორის აქვს სილურჯეები, ეს სილურჯეები მიყენებულია, დალურჯებები მიყენებულია თითებით, აი ზეწოლით არის ნეკნებზე. აუცილებელია ასევე ნივთკიცებები გაიგზავნოს FBI-ში, რათა მათ ამოიღონ DNA ანალიზი, DNA ანალიზის მეშვეობით ამოიღონ ბრალდებულის DNA-ი, ვინაიდან საქართველოს სამხარეო ეროვნულმა ბიურომ ეს ვერ შეძლო. Საქმის მასალების და მოწვევების ჩვენების მიუხედავად საგამოძიებო უწყება უკვე ბოლო 10 თვე ამტკიცებს, რომ ეს იყო უბედური შემთხვევა და არა განზრახ მკვლელობა. Როგორც ოჯახი ამბობს, თავად საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს არ სურდათ ფოტორობოტის შექმნა, თუმცა ისინი იძულებულები გახდნენ დაჟინებული მოთხოვნის შემდგომ მოეხდინათ ფოტორობოტის შექმნა და სწორედ ეს ფოტორობოტის გამოსახულება უკვე დევს ანას დედის სოციალურ ქსელში და ის მოუწოდებს საზოგადოებას დახმარებისკენ.